ალბეს რაბიშვილს ოპოზიციაზე ბევრად მეტი ბერკეტი აქვს ნამდვილში ამისთვის და პირველი შემთხვევა არ არის მე მახსოვს რომ ორჯერ თუ სამჯერ ვიყავი ქალბატონ სალომესთან შეხვედრაზე რაღაცა მსგავსი ღონ იდეით ანუ ერთხელ იყო ოპოზიციას დეპოლარიზაციაზე უნდა შეეწყო ხელი მეორე შემთხვევა იყო კიდე რაღაცა მსგავსი მსგავსი ინიციატივა იყო რაღაცა ერთობის თუ რაღაცის ამის ეროვნული თანხმობის რაღაც ინიციატივა და ანუ სა მე სხვა ჩერს ახლა ამ დღეებში Facebook-მა ამომიყარა ფოტოები როცა ჟურნალისტებიც მიგვიწვია და მე ვიყავი იქ 2 წლის წინ ჯერ კიდევ და შემდეგ ამას რაღაც დიდი აქტიური გაგრძელება არ მოყოლია მაგრამ ახლა საარჩევნო პერიოდია და შეგვიძლია ვივარაუდოთ რომ იქნება ხო უფრო აქტიური სა არა მე პირიქით გონია მე ზოგადად გონია რომ არაფერი არ მოხდება საერთოდ სალომე ზურაბიშვილი შვიდად გავა პენსიაზე და დღევანდელი ეს ქიშპობა რასაც უყურებთ ქართულოს ნებას და სალომე ზურაბიშვილს შორის მე იცით რას მაგონებს აი სიტუაციურ შედარებას ვამბობთ არა ის რომ ადამიანებს ვადარებთ ცხოველებს მაგრამ აი ძაღლები რო ერთმანეთში ყეფენ და ჩხუბი რო არ უნდათ. მაგრამ რო ეტყობათ რომ ჩხუბი არ უნდათ, უბრალოდ უღრენენ ერთმანეთს და უყეფენ, უღრენენ და მე რაღაცნაირად გაიძურწებიან და დაიშლებიან. აი დაახლოებით ასეთი იყო ჩემი აზრით დღევანდელი შეხვედრა. და მე მგონია რომ მაშინ რა მიზანი ქონდა აი ამ თემერვალს უნდა შეხვედროდა პრეზიდენტი, უნდა შეხვედროდა 6 თემერვალს პარლამენტში და მოსულიყო და სიტყვით უნდა გამოსულიყო. ქართული ოცნება გუშინ იმპიჩმენტს აწყობდა და დღეს მიყვარს პრეზიდენტი ხო არ იტყოდა. როგორც მაშინ მოიქცა და არ წამოუდგა ფეხზე იგივე ნარატივი შეინარჩუნა დღეს, მაგრამ დღეს არავის არ ეტყობოდა რამე სხვა ტიპის სურვილი და რამე ტიპის ჩხუბი და გაუგებრობა. რაც შეეხება ინიციატივას ამ რაღაცა საბჭოსთან თუ რაღაცასთან დაკავშირებით, იმას ყვებოდი რომ ოდესაც 1 წლის წინ გასულ წელს ამ დროს მე ხვდებოდი პრეზიდენტს, მაშინ შევთავაზე მე როგორ შეიძლებოდა ეს ყოფილიყო ეფექტური და როგორ შეიძლებოდა თუ დეპოლარიზაცია გვინდოდა, დეპოლარიზაცია გამოსულიყო, თუ რაღაცა გვინდოდა რომ რაღაცა დალაპარაკებოდა ეს ხალხი მშვიდად გინდა ოპოზიციაში ერთმანეთს, ეს მომხდარიყო პრეზიდენტ შევთავაზე რომ შეექმნა შეწყალების კომისია სადაც ყველა პარტიას ეყოლებოდა თავის წარმომადგენელი და თუ კონსენსუსი იქნებოდა პოლიტიკურ პარტიებს შორის კონკრეტული პატიმრის გამოშვებაზე, ეს ადამიანები ეგრევე შეეწყალებინა პრეზიდენტს. და მას ეთქვა რომ მე არ შევსულვარ ამ დისკუსიაში, ეს კარგი იყო, ცუდი იყო, კონსენსუსი მაქვს პოლიტიკური პარტიების და წარმოადგენთ ამ კონსენსუსის მიღების პროცესში რამხელა სარგებელი ექნებოდა, რომ ეს ხალხი საქმეზე იკრიბება, საქმეზე ლაპარაკობს, კონსენსუსზე ცდილობენ ერთმანეთს მიაღწიონ და ჩვეულებრივად სულ სხვა გარემო იქნებოდა საქმიანი. კაც რომელსაც დღეს ელაპარაკები პატიმარი მილი გამოუშვათ და მოდი აი იქნება შევთანხმდეთ. და ვერ მოიპოვა ხარდაჭერა ამ თქვენმა იდეამ. ფაქტია რომ ის ფრიდან. ფაქტია რომ პრეზიდენტმა ერთხელ დაუშვა შეცდომა შეწყალებაში, არაშესაწყალებელი ადამიანი შეიწყალა. მე შეაშინეს თუ რა მოხდა არ ვიცი. და ფაქტობრივად გააუქმა შეწყალების კომისია და უარი თქვა ამ ინსტრუმენტის გამოყენებაზე. პარალელურ რეჟიმში დღეს გამოდიოდა და გვევნებოდა აბსოლუტურად წორს. რა არის მურუსიძის სამართლო, როგორია, როგორ გვარცხენს ასე შემდეგ. შენ თუ ეს გესმის მურუსიძის სამართლო როგორ არის, როგორ კეტავ შეწყალების შესაძლებლობას? როგორ კეტავ შეწყალების კომისიას? კაცო, ერთი ადამიანი რო არასწორად გაუშვი, მაგის გამო 1000 ზის წყვილა. და შენ ერთი რო არასწორად გაუშვი, ამის გამო ასეთ უფლებამოსილებას, რომელიც ქართულმა ხალხმა მოგანიჭა, როგორც ქვეყნის პრეზიდენტს, უარს რანაირად აცხადებ. და ვინაიდან აი ეს ყველაფერი ისე მინავლდა. ეს ხო ისეთი თემაა, რომელიც არც მურუსიძეს არ აწყობს. აი ახლა ხედავთ აზრს, რომ მიხვიდე და ჩაერთოთ მოლაპარაკებებში. ეს იმედი მოკვდეს, პრეზიდენტის იმედი მოკვდეს ამ ქვეყანაში. მიხეილ სააკაშვილსაც ტყუილა ნუ აიმედებთ და ნუ აიმედებთ ქართულ საზოგადოებას თითქოს პრეზიდენტი რამეს იზამს. პრეზიდენტი ჩემი აზრით არის ბიძინა ივანიშვილის მეგობარი. თუ ბიძინა ივანიშვილი თulis მეგობრად არ ვიცი, მაგრამ მისი დამოკიდებულებით და მას არასოდეს არაფერი არ გაუკეთებია ივანიშვილის საწინააღმდეგო. არც გააკეთებს, იმიტომ რომ გადაყვა ზედ ივანიშვილი, ანუ თვითონ ამბობენ რომ 1% ქონდა რეიტინგი და ჩვენ ავირჩიეთო და 1% რო ქონდა რო გქონდა რეიტინგი პრეზიდენტად რო აგირჩიეს ვინც პრეზიდენტად აგირჩია იმ კაცის მიმართ ჩვენ ხო არ იქნები ბოროტმოქმედი თან ის კაციც მასეთი არ არის რომ მარტივად გაბედო ეს და აი მთელი ეს პრელუდიები რაც ხდება ამ წლების განმავლობაში არის უბრალოდ ხვირილი როგორ არაკეთებს არაფერს ადამიანი და ჩვენ ახლა გვინდა რომ ამ ადამიანს ბოლო წელს რაღაცა გადაუტრიალდეს თავზე და თავში და რავი რაღაც სასწაულები ჩაიდინოს და მე მაქსიმუმს ვთხოვდი ამასაც საქართველოს იმ ხალხ სახელით ვინ ციხეშიძის და მათი ოჯახის წევრების სახელით რომ ახლა მაინც აი ბოლო თვეები დარჩა სხვა ვერაფერ ხეილიანს ვერ იზამს იქნება რამდენიმე ასეულ ადამიანს ყველაზე კარგ შემთხვევაში შეუმსუბუქოს მურუსიძის სასამართლოს მიერ დაწესებული ხვედრი რომელიც თვითონ არ მოწონს თვითონ არის ამის კრიტიკოსი და თუ მართლა თანმიმდევრული ხარ საქმე მან შენ მან წარმოგაჩინოსო ხო შეიძლება ეს ადამიანები ხო გაქვს ამის უფლებამოსილება ამის დისკრეცია ხო მათ შორის მიხეილ სააკაშვილის შეეწყალებაზე მე არაფერი არ მithქვამს იმიტომ რომ ეს არის პროცესი
ანუ განა რაცან არ შემეძლო ამის თქმას, მაგრამ ეს არის პროცესი. უბრალოდ ახლა რო თქვა რომ მიხეილ საკაშვილი შეიწყალოს სალომემო, მარტო ეს იქნება. გესმის, აი მარტო ამის გამო მიიღე პასუხს. და არაფერი არ იქნება, მაგრამ უნდა იყოს პროცესი. და დროს მიხეილ საკაშვილია ჯერ უბრალოდ ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც ყველა მიცის ოთყილაზე ზეგეჯი, ის არ გამოგიშვია და ანუ საერთოდ არაფერს არ აკეთებდა. არა, მე ვამბობ იმას, რომ მიხეილ საკაშვილიც მურუსიძე ჩინჩალაძის სასამართლოს. არა, მურუსიძე მიხეილ საკაშვილი ჩემი აზრით ოთარ ფარცხალაძის ბრალდებით. კი, საკვირველია. ალკე პრობლემური ამბავია ეს. მაშინ კი ბატონო. ეს ალკე პრობლემური ამბავია, უბრალოდ მე ის თქვა მინდა იცი რომ პრეზიდენტს არაფრით არ მიუნიშნებია ჩემთვის ის რომ ის მიხეილ საკაშვილის გამოშვებას დათანხმდება ივანიშვილის თანხმობის გარეშე. თუ რომს გამოუშვას ის ჩემი აზრით ივანიშვილის გადაწყვეტილება იქნება. ამიტომ მე არასწორი მგონია მთელი ყურადღების გადატანა სალომეზე და არა ივანიშვილზე, ვინც რეალურად არის გადაწყვეტილების მიმღები, გესმით? ხოლას ქალბატონ სალომეს აი რისი უფლებამოსილებები ნამდვილად აქვს? ნამდვილად აქვს და აი მაგის გამო არავინ არ დაიჭერს. არის რომ ჩვეულებრივი ხალხი რო ციხეში ზის ტყუილად, რამე ფორმატით, აი რაღაცა ჩვენ შევთავაზებთ, კაცო, როგორ შეიძლება რამდენ ადამიანზე შევთავაზე, რამდენი ფორმულა ვუთხარი ქალბატონ სალომეს და იმ ადამიანს, რომელსაც დავალებული აქვს მისგან ეს აკითხები. მაგრამ უბრალოდ ვინედან არაფერს არ ეშველა. მიხვდი რომ სალომეს ზურაბიშვილის იმედი არ უნდა მქონდეს და სხვასაც ურჩევდი რომ იმედი არ ქონდეს.